ვისი რომანის მიხედვით არის გადაღებული, მე ბებია, ილიკო და ილარიონი. კონსტანტინა გამსახურდია, ილია ჭავჭავაძე თუ აკაკიწერეთელი. კონსტანტინა გამსახურდია. მიხედვით არის გადაღებული, მე ბებია, ილიკო და ილარიონი. ჩამოგითვლით. ნიკოლოსვანი კონსტანტინა გამსახურდია თუ ნოდარდუმბაძე? გამსახურდია. დაღებული მე ბებია, ილიკო და ილარიონი. ნოდარდუმბაძე. კონსტანტინა გამსახურდია, ნიკოლოსვანი, ნოდარდუმბაძე. მეორე. ვინ? არ მახსოვს სახელი. კაი, კონსტანტინა გამსახურდია, ნიკოლოსვანი, ნოდარდუმბაძე. ნიკოლოსვანი. ნიკოლოსვანი. ვისი რომანის მიხედვით არის გადაღებული, მე ბებია, ილიკო და ილარიონი? აზე. აუ, ქართული. ესა. კაი, ჩამოგითვლი. დუმბაძე. ნოდარდუმბაძე. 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 დუმბაძე კაცო, მაგას. რა თქმა უნდა.